თანატოლთა შორის ჩაგვრის შემცირება თამბაქოსა და კანაფის მოხმარების ნეგატიური ზეგავლენა ჯანს აღიკვება. თემებზე მოსწავლეებმა პრეზენტაციები წარადგინეს. ბათუმის 29 საჯარო სკოლაში გამართულ ღონისძიებას სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულების მოსწავლეები ესწრებოდნენ. ისაუბრეს სამოქალაქო განათლების მნიშვნელობაზეც. ჩვენ ვიმუშავებთ პროექტს არათამბაქოსა და კანაფის მოხმარებაზე, რომელმაც დიდი ინტერესი გამოიწვია ამერიკელ დამსწრეებთან, აგრეთვე ჩვენ ამ პროექტზე დიდი ხანია ვმუშაობთ და მრავალფეროვანია უკვე ჩვენი პროექტი და ასევე ჩვენი პროექტის გაგრძელება ექნება ახლო მომავალში და უგეგმავთ უფრო მასშტაბიანი, ფართო მასშტაბიანი პროექტი გავაკეთოთ. Extremely happy to be in Batumi. მოხარული ვარ, რომ დღეს ამ სკოლაში ვიმყოფები. ჩვენ შეგვიძლია ვესაუბროთ სხვადასხვა სკოლის წარმომადგენლებს. შეერთებული შტატები ყოველთვის მზად არის მხარდაჭერის აღმოსაჩენად. ჩვენი მიზანია დავეხმაროთ ქართველ ახალგაზრდებს, რომ გაიზია რონ თავიანთი როლი ქვეყნის განვითარებაში. სამოქალაქო განათლება ისეთი საგანია, რომელიც მხოლოდ თეორიით არის სწავლება. დღეს იყო ამისი ძალიან კარგი ჩვენება, მოსწავლეებმა გვაჩვენეს სათემო აქტივობებით, ანუ თვითონ პროექტების დაგეგმვით, რომელიც ხელს უწყობს მათ თანატოლებს შორის, მაგალითად ჯანსაღი ცხოვრების შესახებ ცნობიერების ამაღლებას.